Კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებთან საჯარო სამსახურის ბიუროს ადამიანური რესურსების მართვის დეპარტამენტის უფროსმა ირმა მიქაძემ საჯარო ლექცია დასაქმება საჯარო სამსახურში ჩაატარა. Მომხსენებელმა საჯარო სამსახურის სპეციფიკაზე, სტაჟირების სახელმწიფო პროგრამასა და დასაქმების პორტალ HR.gov-ზე ისაუბრა. Ირმა მიქაძემ სტუდენტებს სტაჟირების სახელმწიფო პროგრამის დადებითი მხარეები გააცნო. Профессиули გამოცდილების შეძენა, პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავება და დასაქმების თანაბარი პირობების შექმნა. Ადამიანური რესურსების მართვის დეპარტამენტის უფროსმა დამსწრე საზოგადოებას კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები მისცა რეზიუმესა და სამოტივაციო წერილის სწორად შესადგენად. Ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა დაისვა იმის შესახებ, თუ რა ტიპის რეკომენდაციები შეიძლება გასცეს HR-მა დასაქმებასთან დაკავშირებით და როგორ შეიძლება სტუდენტები მოემზადონ, იგივე თქვათ, გასაუბრებისთვის ან როგორ შეადგინონ CV მომხიბლავად. შეხვედრის დროს მომხსენებელმა სტუდენტების მოსაზრებები მოისმინა და მათ შეკითხვებსაც უპასუხა. მივიღე ძალიან კარგი გამოცდილება და რჩევები იმასთან დაკავშირებით, თუ რას უნდა ვაკმაყოფილებდე, რათა დავიწყო საჯარო სამსახურში მუშაობა და ფიქრობ, ეს რჩევები დამეხმარება არა მარტო მე, არამედ ჩემს მეგობრებსაც იმისათვის, რომ შევიქმნათ წარმატებული კარიერა სამომავლოდ.